მადლობას გიხდით აბსოლუტურად ყველას, ვინც დღეს აქ მოხვედით, იმიტომ რომ აქ დგომა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ ვართ სტუდენტები და რეალურად ახლა უნდა ვიყოთ ლექციაზე წესი დარიგით. მაგრამ ვერავინ ვერ გაჩერდა დღეს ლექციაზე, იმიტომ რომ დღეს აქ წდება ჩვენი ქვეყნის ფეთი და აქ დგომა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა. ხელისუფლება, რომელიც 8 წლის განმავლობაში ფაშინებდა წინა ხელისუფლებებით, გუშინ მოგვიწყო საუკეთესო სიცოცხლის ურნა ქვეყნის ისტორიაში. არ მესმის და ალბათ მართლა ვერასოდეს ვერ გავიდებ. ალბათ მართლა ძალიან ტკბილია და ვერ თმობთ იმ სკამებს და იმ მანქანებს და იმ ძალაუფლებას. და გემეტებათ, თქვენი ახალგაზრდები გემეტებათ იმისთვის, რომ